მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ დემი გამოგეიმერი და დღეს ჩვენ უნდა დავაგემოვნოთ შავი ფრინგლსი და როგორც ვიცი, ეს არის ძალიან ცხარე. ძალიან თან. როგორც მოვიზიე, რა ვიცი. ეს აუცილებლად ვიცი რომ მსოფლიოში არა, ფრინგლსის ყველაზე ცხარე ჩიფსია და ტაკისის შემდეგ მგონი მეორე ადგილი უჭირავს და უკვე იესამის ფერდორიტოს მესამე. მე როგორც ვნახე, ხო და ამას უჭირავს მეორე ადგილი მსოფლიოში. ეს არის hot spicy, ესეთი შავია. ხო? და მოდი ახლა დავაგემოვნოთ. ესეთი ის აქვს, რავი თუ მოგინდებათ. აქ გავხსნათ ახლა, საიდან გავხსნა? იქ ცოტა გავხსნა. გაიხსნა. ნუ, როგორც ყოველთვის, კარგად დევს ფრინგლსი მოწესრიგებულად. უკვე ცხარე სუნი წამოიღო ძალიან და იმედია იმედი მაქვს კარგად ჩაივლის ეს ყველაფერი. იმედი მაქვს, მეგობრებო. და აბა გავსინჯოთ ეხლა. ნახოთ როგორია. წყალი არ მაქვს, არ მიდევს სპეციალურად, რომ წყალი არ ავიღო ეგრევე, თორე ჩემი ამბავი რო იცი. ეს და ჩვეულებრივ დიდი არაფერი არ ეტყობა რომ ცხარე არის. ჩვეულებრივ ის აქვს რა, რა ქვია. არაფერი, ანუ ოდნავ არის წითელი, ნუ პაპრიკას როგორიც აქვს, მასეთი არის ზუსტად. სუნი განსხვავებული აქვს, რაღაცა წიწაკის სუნი მოდის. და ეხლა ვნახოთ. ძალიან ცხარია. ვაიმე. ეხლა სადაც ცეცხლი ამომივა აქედან. ესე იგი, ეხლა პირველად რო რაღაცა ვთქვა, ცხარეც არის და გემრიელიც არის, ანუ ცხარე აი არის, ძალიან ცხარე არის, მაგრამ ამ ცხარეს მოყვება არომატი. ანუ ცხარეს ხო ვაფშე სხვადასხვა არომატი აქვს და კიდე რაღაცის ამ არომატი მოყვება, არ ვიცი რისი. მაგრამ ცხარე რო არის, ეგ კი ნაღდად ვიცი. ვისაც ცხარეები არ გიყვართ, არ გირჩევთ რომ ჭამოთ რა. ხო. არ გირჩევთ რომ ჭამოთ, იმიტომ რომ რავი. ცხარე არის რა. მაგრამ თუ ცხარეები გყავთ, ან ისე რა, გასინჯეთ, საინტერესო არის ნამდვილად. ნიკორაში ზღაპარში იყიდება. ხო? და რავი, გასინჯეთ ჩვეულებრივად, აი იასამნისფერ დორიტოსს ამას ვჯამ პირველად. აი ამას და იასამნისფერი დორიტოსი არის მაქვს გასინჯული და ანუ მაგას არა აქვს არომატი. და მას რაღაც კიდე სხვანაირი არომატი აქვს. ეხლა ჩემ ოთახში ისეთი სუნი დაწირავდა რომ არ ვიცი და ამას აქვს სხვანაირი არომატი. აი აქ ჩანს რაღაცა რო რაღაცები აყრია. ანუ ხო და როგორც ეს ახლა ნამდვილი არის ეს რა რაც ახატია, აი მართალია. ხო? აი იცი როგორია? აი რაღაცნაირად აი ჩემი აზრით ეხლა მე კი მიყვარს ცხარეები, ნუ აი ძირითადად მიყვარს, მაგრამ არ ვუშინდები ცხარეებს, ხო? თუ შევტემ ხო რა, შევტემ ჩვეულებრივად. ხო და ისე ცხარე საჭმელი არ მომინდება, მაგრამ თუ არ ბაზარი არა, ხო და ამას რო იმაშვებიან რომ ძალიან ცხარეა და რაღაცა ვაიმე უიმე მასეთი ცხარეც არ არის. მაგრამ ცხარე არის. კი? ეხლა ვისაც ცხარეები არ უყვარს, ეს იქნება მაგათთვის იმენა ყველაზე უცხარესი ჩიფსი. იმიტომ რომ თან რაღაცნაირია. უცხარესი ჩიფსი იქნება ეს თქვენთვის, ამიტომ გასინჯეთ უეჭველი.. კიდე რა შეიძლება ამაზე რომ ვთქვა? ხო და ამას აქვს რაღაცა კარგი არომატი. აი ეხლა უნდა დავაკვირდე რა არომატი აქვს ორი წამი. აა ხო, ჩაიტანა. ძალიან ჩავიყარე. ხო, აი ცხარე რო არის. წინა ხარ როგორ ვთქვა ნუ. წიწაკა რო არის ცხარე, მაგას მოპოვებ რაღაცნაირი კიდე მოცხარო არომატი. მაგრამ ის მოცხარო არომატი არ ემატება ისედაც ამ ცხარე ჩიფსს. ეს უბრალოდ მოყვება ეს მოცხარო არომატი, ჩვენი პირის რეცეპტორები ესე გრძნობს. მე როგორც მასვენი. ხო, რა ვიცი მე ხა. მე მერე ისინი მოყვება, რა ქვია. მაგრამ ცოტა ეხა პირი დამწვა ძალიან თან. და მოიწვილი გასიგეთ, კაი არ ინანებთ დამიჯერეთ. ტაკის ამაზე აზრ ჩერჩხარა და ტაკის გასიჯურე მაქვს, მაგრამ არც მომეწონა დიდად. და თუ ავა ის ვიდეო 20 ლაიქზე დავაგემოვნებთ იასამნისფერ დორიტოს, ცხარე დორიტოს, იასამნისფერ დორიტოს. ხა კიდე რაღაცებს მოვყვები რა ამის შესახებ, ახლა ორი წამი. რაღაცნაირად ვერ დავამუღამე. აუ. პირში ცხარე არის, მაგრამ ძალიან ცხარე არა, ანუ საშუალოზე არის ცხარე ამ პირში. თვითონ აი დაღეჭვის პროცესში. მაგრამ ყელში გიტოვებს ცხარე იმას, რა ქვია. გემოს, ცხარე გემოს გიტოვებს. მაგრამ პირში ისე რა არის ცხარე რა, მაინც ნუ სიცხარის გრძნობ, მაგრამ აი ცხარეს რო შეჭამ, შრომას მემართება პირში, აი ყელში მიტოვებს სიცხარის გემოს. მაგრამ ცხარე არის. კი, ცხარე არის. ცხარეა კი. ო. აი. ეხლა ცოტა ვჭამე ნახეთ. აქამდე ხო იყო სადღაც აი აქამდე. ხო და ერთი 7 ცალი ვჭამე რა. ეხლა ამ ვიდეოში და პირველად არ მწვა, მაგრამ მე ვჭამი და ვჭამი მაგარი იმას ქნა, აწვა და აწვა. ანუ პირველზე რო იმას ვქენი, გავსინჯე. დიდად ცხარე იყო, მაგრამ ეხლა ყელში ისეთი რაღაცეები მაქვს, ისეთი სიცხარე მაქვს, რომ არ ვიცი. ხო, და მახსოვს შავი პრინგლსი. ესეთი hot spice. ესეთი არის. და დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. აი სულ რაღაც 7 გამომწერი ეხლა რა რო ვიღებ ვიდეოს 593 გამომწერი მყავს. სულ რაღაც 7 გამომწერი და 600 გამომწერი მყავს. აი რა ვიცი, გადააზიარეთ, ვისაც ჩემი არხი გამოწერილი აქვს, ბებიებთან, ბაბუებთან, მეგობრებთან, მშობლებთან, აი ყველგან, აი ვაბშე ყველგან გადააზიარეთ და წინასწარ გიხდით დიდ მადლობას. ასევე დავპოსტე და დავპოსტე საქართველოს სომხეთზე. და ეგეც ნახეთ და დაწერეთ კომენტარები თქვენი აზრი რამდენით რამდენს მოვეგებთ მაგ პოსტის ქვემოთ და 20 ლაიქის შემდეგ იქნება იასამნისფერი დორიტოსის დაგემოვნება. ასე რომ დაგვიწერეთ რომელი პროდუქტი დავაგემოვნო ერთი ცალი ოღონდ. და იმედი მოგეწონათ, ეს არის ახალი რუბრიკა ჩვენს არხზე. აბა ჰე და აბა ჰო. კარგად იყავით.